გამარჯობა. ხშირად გვაქვს შემთხვევა, როდესაც სხვადასხვა ვებ-გვერდებზე ვრეგისტრირდებით, ან ვიწერთ რომელიმე საინფორმაციო წყაროს. მაგალითად, შეიძლება ეს იყოს უბრალოდ რაღაცა ვებ-გვერდი, სადაც გვთხოვეს რეგისტრაცია და სიახლეების მიღება. ჩვენ კი ავტომატურად დავრეგისტრირდით. მოგდვის და მოგდვის მეილები მათგან. თუ აღარ გვინდა მათი მეილების მიღება, ამისათვის შეიძლება გამოიყენოთ unsubscribe ფუნქცია. მოდით ნახოთ, თუ როგორ ქნათ ის. შეგვიძლია შევიდეთ, გავხსნათ ეს მეილი, ჩავიდეთ ბოლოში და როგორც წესი ყველა მეილს ექნება ფუნქცია unsubscribe. დავეჭიროთ ხელი და გადავა ახალ გვერდზე, რომელზედაც სავარაუდოდ მოგთხოვენ რისი unsubscribe-ი გვინდა და ამის შემდეგ დავეჭიროთ ბრძანება save. აი აქ მაგალითად უნდა გავუთიშოთ სხვადასხვა ის ღილაკები, რომელიც თქვენ არ გჭირდებათ რომ გქონდეთ. აი მაგალითად ესე და ყველა მათგანი, რომელიც გინდათ რომ არ მოგივიდეთ, შეგიძლიათ ავტომატურად გამორთოთ. გამორთავთ და დავაწყობთ ბრძანებას, რომელიც იქნება საბოლოო ჯამში save my preferences ან უბრალოდ unsubscribe. შეგვიძლია კიდევ ნახოთ რომელიმე მეილი, მაგალითად აი ვიზიარისაგან. თუ ეს მეილები არ გინდათ რომ მოგივიდეთ, ამ შემთხვევაში აქაც იქნება ღილაკი, რომელიც შეაჩერებს ამ მეილების მოსვლას. მაგალითად აი აქ თუ დავაწყობთ, უკვე ნახავთ რომ to stop receiving messages from visitor უნდა დავაჭიროთ აქ. და შესაბამისად ამ მეილებსაც აღარ მივიღებთ ხოლმე. გისურვებთ წარმატებებს მომავალ შეხვედრამდე.